Sagamshidobisa, როგორც თქვით, ჩვენ საუბარი გვინდა დავიწყოს ოდ პოზნერის ვიზიტთან დაკავშირებით. Ამ ვითარებაში ოდესაც უკვე ქართული ოცნება მეორე შეიძლება ითქვას მოექცა, მე გულისხმობ იმას, რომ რუსეთის და რუსული პროპაგანდის თქვა პირდაპირი გამტარები ადამიანები რომლებიც ჩამოდიან საქართველოში მოკლედ და უკვე ჩვენ ვიხილეთ უკვე ძალიან დიდ კაცრი საპროტესტო აქციებიც, ხო? აქედან გამომდინარე, რა შეიძლება, რა დასკვნები შეიძლება გამოვიტანოთ ამ ყოველივედან, თქვა პოზნერის ჩამოსვლას გულისხმობ, რეაქციები, რომლებიც ჩვენ მართველი გუნდის მხრიდანაც მივიღეთ, რა ვითარება და თქვა რა წარმოდგენა გექნებათ თქვენ პირადად? Ну, арафели карги არ მოხდა რა, ძალიან სამწუხაროა, სამი მონაწილეა თუ შეიძლება ასე თქვა, ამ მოვლენაში, ეს არის თვითონ პოზნერი და მისი ჯგუფი, ეს არის საქართველოს ხელისუფლება, ქართული ოცნების სახლი და ეს არის პროტესტანტები, ის ჯგუფი, რომელმაც ასე კაფიო და რადიკალურად გამოხატეს თავის პროტესტი წუხალღამით. სიმართლე გითხრათ, ამ ვერც ერთამ ჯგუფთან მე ჩემთავს ვერ გავაევი იგებდა, აბსოლუტურად მიმაჩნია, რომ სამივე ჯგუფი უნდა ჯობდა მოქცეულიყო სხვანაირად უკეთესად. Первый лишь я так помню, да, საქართველოს ხელისუფლება. Მითუმეტო წინადღით უკვე გავრცელა, ქვია, ელენე ხოშტარიამ ინფორმაცია, რომ ჩამოდის ოპოზიციო, ანუ იწოდა, კარგი ინფორმატორები ყავს როგორც ჩანს ელენეს ხელისუფლებაში და დახვდებით, ანუ აშკარად ჩანდა, რომ ელენე ამ უკვე დააჯდა პოზიციას, ქვია, როგორც სიკვდილის ბუზი. Და ხელისუფლება არანაირი რეაგირება არ გააკეთა, რომ ჩამოვიდნენ, არ გააფრთხილა, რომ საქართველოს შეიძლება იყოს მოსალოდნელი პროტესტები, ამიტომ გთხოვ დაიცვათ ყველა წესები. მიანიჭა მას გარკვეული პრივილეგიები. მე გასარკვევია ეს პრივილეგიები, ეს VIP პრივილეგიები, ეს ფასიანი იყო, ჩვეულებრივი ამბავია, ხშირად ადამიანები VIP პრივილეგიებში, აეროპორტში, მანქანის მოსახურებაში, სასტუმროში, გადაადგილებაში ფუსიხდიან. ისინი ამაში ფუსიხდიდნენ და მათია, თუ ეს მაში გასაგებია, თუ არ აღვევენ COVID რეგულაციას მაში ნორმალურია, მაგრამ თუ ხელისუფლებამ შეუწყო ხელი, ეს უკვე ძალიან სერიოზული მოვლენაა და რა თქმა უნდა დამაფიქრებელი მოვლენაა, ამიტომ გასარკვევია. მთელი უბედურება ისაა, რომ ქართველები ყოველთვის ემოციურად უყურებთ ყველაფერს და ძალიან არც კი არ გვიყვარს ფიქრი და მსჯელობა, გვიყვარს მაშინვე რეაგირება. ამიტომ ხელისუფლების პასუხისმგებლობა რამდენად მან ხელი შეუწყო ამ ჯგუფის პრივილეგიებს, მაშინ როცა მოქალაქეები, ჩვენ მოქალაქეები დაზარალებულები არიან, ვერ დაბადების დღეს ვერ იხდიან, ვერ აფსურ იხდიან, გასაგებია, თუ ქართველი ვალდებულია შეიზღუდოს თავისთავი პოზნერს ატოვა კამდენი უფლებები. ამიტომ აქ არის პრობლემა. ის რომ პოზნერი არის კრემლის პროპაგანდისტი, ამას შეჭვარებს არეპარება ყველა კარგად ვიცით, მეტით პოზნერი არის ყველაზე უფრო რაფინირებული პროპაგანდისტი. ბწკინვალე ინგლისური ენით აბოლებს თელ დასავლ სამყაროს, თუ რა კარგია და ბწკინვალეა პუტინი და კრემლის რეჟიმი. ანუ ის სალავიოვისგან გასხვავებით, რომელიც არის უტიფარი და თავხედი, ეს არის ძალიან რაფინირებული, თუ შეიძლება ასე თქვას, და უფრო საშიში შესაბამისად. მაგრამ ჩვენ კანონში არც დაგვიწერია, რომ კრემლის პროპაგანდისტებს ქვეყანაში არ უშვებთ. ამიტომ უკვე მეკითხები მაქვს იმ ხალხის მიმართ, ვინც ამბობს, რომ არ უნდა შემოეშვათ. Უკაცრავად, ჩვენ სახელმწიფო ვართ, ბოსელი ვართ საერთოდ. Თუ სახელმწიფო ვართ, უნდა ვიყოთ კანონებზე, კანონი იყოს უზენაესი. კანონში მკაფიოდ გვიწერია, ადამიანი, რომელიც იმყოფებოდა ოკუპირებულ ტერიტორიებზე, არ შემოიშვება ქვეყანაში. ან განსაკუთრებულ შემთხვევაში შემოიშვება თუ სახელმწიფოს ინტერესებშია. იყო პოზნერი თუ არ იყო, არ მისი თანხმები პირები ოკუპირებულ ტერიტორიაზე. თუ არ იყვნენ, ნუ რას უკაცრავად. ჩვენ და მილიონები ტურისტი ჩამოდის რუსი და ყველა ასე ფიქრობს როგორც პოზნერი, სხვათა შორის. 80% ამორჩევლისა რუსეთში ხმას აძლევს ან პუტინს, ან ჟირინოვსკის, ან ძუგანოვს. 80% იმპერიალისტია რუსი და ყველა ასე ფიქრობს. და ისინი ჩვენ მათ უშვებთ, მათ ბათუმშიც დადიან ისინი. მაშინ თქვათ, რომ არცერთი რუსი არ ჩამოვა, არ გვაჩვენოს ვის მისა ხმა არჩევნებზე და ასე შემდეგ, ხო? ესე არ გამოვა. თქვი, თუმცა ბატონო პატა, შეიძლება თქვა სხვა კანონითაც ყოფილიყო, ხო, შესაძლებელი, რომ ამ შემთხვევაში არ შემოეშვათ პოზნერი აი მაგალითად. არა, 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 და კანონია, კი ბატონო, მე თვითონ აკაცებ წარმოგგები მაგ და მე არ ვიცი ასეთ კანონს. თქვი, თუმცა აი საქართველოს კანონის მე-11-ე თქვა უცხოელთა და მოქალაქეობის არ მქონე პირთა სამართლებრივი მდგომარეობის შესახებ. საქართველოს კანონის მე-11-ე მუხლის მიხედვით ან ერთ-ერთი არის, რომ უცხოელ საქართველოს ვიზის გაცემაზე ან საქართველოს შემოსვლაზე შეიძლება უარი ერთქვას სხვადასხვა მიზეზის გამო და ერთ-ერთი არის, რომ თუ თქვა საგარეო პოლიტიკურ მიზანშეწონილობიდან გამომდინარე მიუღებელია მისი საქართველოსში ყოფნა ან კიდევ ერთი არის, თუ საქართველოში მისი ყოფნა საფრთხე შეუქმნის საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოებას ან და საზოგადოებრივ წესრიგს საქართველოს მოქალაქეებისა და საქართველოს მცხოვრების სხვა პირების ჯანმრთელობის უფლებების და კანონიერი ინტერესების დაცვას. თქვათ, ერთად საკითხია, წავეწოდეთ იყო ის და არა ოკუპაციის კანონიდან გამომდინარე, რამე სხვა უკვე მოქმედი კანონიდან გამომდინარე შესაძლებელი იყო პოზნერის არ შემოშვება. ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ ამ შემთხვევაში, თქვათ პასუხისმგებლობაზე როგორც სახელმწიფოზე. თუმცა თქვათ ამ შემთხვევაში ჩვენ მართველი ხელისუფლებიდან მივიღეთ ეს პასუხი პირველი, რომ არ დაურღვევია ოკუპაციის
შესახებ კანონი მეორე რაც გავცოდა ეს იყო რომ თქო ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეა თუმცა კონკრეტულად უკვე არსებული რაც მე ეხლა წავიკითხე კანონის გამოყენება არ მოხერხდა სწორედ ეგ იყო ერთ-ერთი საკითხი რაზეც ამოვიდა ასევე უკმაყოფილების ტალღაც თქო პოზნერთან ვიზიტთან დაკავშირებით და ორჯერ ჩამოსული იყო შარშა და შარშაცით ხო იყო ხდა უფრო მეხშია ჩამოსულა ეს ადამიანი ამიტომ ჩვენ კარგად უნდა განსაზღვროთ რა არის საქართველოს პოზნერის არ შემოშვება რა პრობლემას ქმნის ეს მნიშვნელოვანია თუ ამ კანონით ვიმსჯელებთ მაშინ ხვებს ატო უშვებთ ანუ ეს არის ძალიან ბუნდოვანი განმარტება ხა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია იგივე ტურისტული სეზონი სამწუხაროდ და საუბედუროდ მე არ მომწონს რომ საქართველოს ჩამოკიდებულია ტურისტულ ინდუსტრიაზე მაგრამ თუ ტურისტულ ინდუსტრიაზე ჩამოკიდებული ვარ სამწუხაროდ და სხვა არ მომთარებ სხვა მიმართულს როგორც არის სოფლის მეურნეობა ტრანსპორტი ასე შემდეგ ახლა მაშინ უნდა თქვათ ეს კრემლის პროპაგანდისტი და ის ხალხი ვინც მის გუნდში იყო რა პროპაგანდას გაუწევს ამავე ტიპის რუსების ჩამოშვებაზე გამოშვებას უკვე საქართველოში რამდენად ეს სახელმწიფოს ინტერესებს შეესაბამება თორემ როცა დგას იგზის ეს რა ქვია მესაზღვრე მას არ აქვს უფლება ამ კანონით ხელმძღვანელოს მას ერთადერთი უფლება აქვს ხელმძღვანელოს ხოდ კანონი ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ სადაც მის პასპორტში რომელსაც მათ გადასცემენ ის ამოწევს პასპორტს და უყურებს იყო თუ არა ეს ადამიანი იმას რა ქვია თქვათ ასე ოკუპირებული ტერიტორიაზე ეს ერთი ან მეორე კომპიუტერში უნდა კონდეს მას დაწერილი რომ ეს ადეს ადამიანები არ შემოდიან მიზეს და მიზეს თუ გიდ მაკანონზე დაფუძნებული ამ ადამიანს არაფერი არ უწერია ბატონ პატაი ბუნდოვან გარემოებებთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია კონტექსტი მაგალითად ქვეყანაში არსებული პოლიტიკური კრიზისის გარდა თუ რა რეალობა და რა ვითარება ოკუპირებულ ტერიტორიებზე მაგალითად დაპატიმრებული გარდაცვლილი ადამიანები ოკუპირებულ ტერიტორიებზე ასევე დევნის ფაქტები მაგალითად ბოლო დღეების განმავლობაში ცნობილი ფაქტია ერთ-ერთი სოციალური ქსელი ახალგაზრდა გოგონამ რომელმაც თქვა რომ აფხაზეთი საქართველოა როგორი დევნა განიცადა გოგონამაც და ამ მისმა ოჯახის წევრებმაც ამ ხრივ რა ხდება და რა ფაქტორებია ყველაზე საინტერესო როდესაც ისევ და ისევ ხედავთ პოზნერის ვიზიტ საქართველოში და გამწვავებულ სიტუაციას ბატონო თქვათ რომ ვინაიდა თქვენ არაღიარებული აბსოლუტურად სოფლიოსთვის უინტერესო მხარე აფხაზეთი ასე უგვანად ექცებით ეს ამ თქვენსვე ეთნიკურ წარმომადგენელს აფხაზ გოგონას ამიტომ ჩვენ უკრძალავთ ყველა რუს შემოვიდეს საქართველოში რა პრობლემა თქვათ დავაკანონოთ ეს ყველაფერი მაგრამ ყველა რუსი რომ შემოთ ჩვენთან იმპერიალისტია ყველა რუსი აბსოლუტურად და ბათუმში არ ყოფილა თუ სხვაგან არ ყოფილა რომ რუსები შეგნებულად უკრავენ ხმამაღლა რუსეთის ჰიმს გაგვიგია ეს მე გამიგია და ბევრს გავგია ასე რომ მაშინ რა ვქნა ჩვენ ამიტომ მაშინ რაღაცა უნდა კაფიო რეგულაციები უნდა იყოს თუ ორ წელი უშვე პოზნერს ეხლა რა ხდება ან პოზნერმა ხო თუ მისი ანტისახელმწიფოებრივი ღონისძიებები ლაპარაკი ადრეც ქონდა ხო ამიტომ კეთებინებოდა ჩამოყალიბდეთ როგორც სახელმწიფო მე პრობლემა არ მაქვს პოზნერმა 100 წელი აფიშარ მაინტერესებს ხო საქართველოს მაინტერესებს მეტი არაფერი არ მაინტერესებს საიდან ეს ორმაგი სტანდარტები ხან უშვებ ხან არ უშვებ თუ გავიგებ რომ პოზნერი ჩამოდის დავხვდები და გავაპროტესტე და თუ არ გავიგებ წამოწები და დავიძინებ ანუ ეს რა სახელმწიფოებრივი დამოკიდებულებაა ამიტომ ჩემთვის მიშოვანია სახელმწიფოს კონდეს კაფიო პოზიციები რა შემთხვევაში რა პირობებში უშვებს თორე ასეთ გოგონებს და ბიჭებს აფხაზეთის ტერიტორიაზე და სამხრეთ ტერიტორიაზე ადრე მომავალში დააწიოკებენ ანუ თქვათ ყოველი ასეთი გადაწყვეტილების შემდეგ ყოველი მართლმხრივთის გავლის შემდეგ ყოველი დაპატიმრების შემდეგ გადაცების შემდეგ ჩვენ ერთი კვირით ორი კვირით ერთი თვით კეთავთ საზღვარს რაღაც მაგაც უნდა ნორმაში უნდა ვიყო თორე ასე სრული ქაოსია ჩვენ სახელმწიფო არ ვიქნებით ასე აგერ დანიელსონი წავიდა და ღმერთმა უწკის ინფორმაციას ჩაიტას ევროპაში. აგერ ესეთი არა ჩამოუყალიბებელი პოზიციები ძალიან. ბატონო ბატონო, ჩდება კითხვა თქვენ რასაც ბძანებს სწორედ რომ რატომ არ გვაქვს ეს ჩამოუყალიბებელი პოზიცია როგორც სახელმწიფოს თუნდაც ამ საკითხებთან მიმართებაში, ხო? რატომ არ გადავდგამთ და რატომ არ ვდგამთ ამ ნაბიჯს რომ ვიყო თუნდაც ნებისმიერი ნაბიჯის შემდეგ გქონდეს ჩვენი გეგმა თუ როგორი იქნება ამ შემთხვევაში საქართველოს სახელმწიფოს რეაქცია. რატომ არ აწყობს თუნდაც თქვაც რაში იკვეთება ამ შემთხვევაში თუნდაც მართული ხელისუფლების როლი და რატომ დადგა სწორედ როდესაც ოკუპაციაზე ვსაუბრობთ, საუბრობთ რუსეთის ფედერაციაზე, თუნდაც ეს შერჩევითობაც იკვეთება, ხშირად ლოიალურობაც, თქვათ, დათფობაც რაღაც კუთხით და რაც ყველაზე თქვათ ეს არის, თქვათ, არასისტემური მიდგომა საქართველოს მიკავშირე. რატომ არ გვაქვს სწორედ ეს მიდგომები, რაც აუცილებელია როგორც სახელმწიფოს? 11 საათზე მქონდა საშვი ტელევიზიაში ვიყავით, ტელევიზიაში ვიყავით თბილისში და მოდიოდი 11 საათზე რუსთაველი იყო აბსოლუტურად ცარიელი აბსოლუტურად მანქანას კი არ დადიოდა და ადამიანი არ დადიოდა ერთი კვირის უკან ზუსტად უცებ და პირბადე ამ წვივა მოდიოდა პირბადე არ მეკეთა მარტო მოდიოდი რუსთაველი სახში მოდიოდი
გამაჭერა, იმა რა ქვია, პოლიციამ და გამომიჭირა არიფი, დაბალიღობე მიპოვა და დამაჯარი მოცილარით. აი ჩემ ადამიანებს აჯარიმებენ. იმიტომ რომ ქვია, მე რა უნდა მექნაბა? ახლა კვეცხორბეს უდი აქვს დავაკეთებდი. ანუ ეს ორმაგი სტანდარტები არის ამაზრზენი. როცა დაბალღობეს კაგათი იოლათ, ებრძვიან და პოზნერებს ამ კატეგორიებს კიდე ფეხშეგებიან. რა თქმა უნდა, მე მგონი რომ ეს აბდო ხელისუფლების უუნარობა, ხელისუფლების ჩამოუყალიბებლობა ქმნის აი ესეთ ქაოს და ასეთ ძალიან ცუდ წარმოდგენას საქართველოს ისას, ქვია, სოფლიოში. ძალიან გულსაწყვეტია, იმიტომ როცა იყოს კაფიო ხედვები რო იყოს, ესე არ მოხდებოდა. იმ, ქვია, რო ეწეროს პოზნერის გვარი კომპიუტერში, რო ეს ადამიანი არ შემოდის და მორჩა წერტილი პოზნერი ვერ შემოვიდოდა, არც კი ფრებდა, არც კი ფიქრებდა ჩამოსვლას. ამიტომ ჩამოსაყალიბდა, თუ შემოვიდა, ბოდიში, თუ შემოვიდა, უკვე თუ შენი კანონით ის შემოსულია, მაშინ კეთილი ვინებოდა, როგორ სახელმწიფოს ეკადრება ისე მოიქცეს თავის კანონების შესაბამისად. 409 საათის შემდეგ გარეთ არ გამოხვალ. 9 საათის შემდეგ შენ არ იქეიფებ. მაგრამ ჩამოდე ხარ და გინდა დაბადებს გადაიხადო აგენზმაო, რესტორნები არის, ყველაფერია სასტუმრები, ოღონდ ყველაფერი თავის ნორმებში და ფარგლებში. ამ ტიპის არაფერი არ გაკეთდა. ამიტომ რა თქმა უნდა სრული პასუხისმგებლობა. ანუ პოზნერი ამ შემთხვევაში რაც არ უნდა ახლა ცუდად გამიგოთ, თუ კარგად გამიგოთ, ყველაზე უფრო ინტერესოა ჩემთვის აბსოლუტურად. მისი ქსელი. დიახ, აი ბატონო ბატა, სწორედ ეგრეთ წოდებული ორმაგი სტანდარტი გახდა პროტესტანტების ნაწილის გაბრაზების და აღფოთების მიზეზი, რომლებიც გუშინ იყვნენ შეკრებილი, რაც შეეხება ბოლო დღეების განმავლობაში ასევე მნიშვნელოვანი მოვლენა იყო შვედი დიპლომატის კრისტიან დანიელსონის ვიზიტი საქართველოში, უკვე მეორეჯერ, მეორე მცდელობა შეთანხმების მიღწევის ქართულ ოცნებასა და ოპოზიციას შორის. კონკრეტულად ამ ამბებს რომ ამბებზე რომ გადავიდეთ და მიმოვიხილოთ, თქვენ როგორ შეაფასებდით ამ ვიზიტს, უკვე მეორე რაუნდს, მეორე ტურს, რამდენად შედეგიანი იყო ის და რა გვაჩვენა, რა გახდა უფრო მეტად ხილვადი ჩვენთვის? Ну, рамдан შედეგიანი იყო, რა თქმა უნდა, ხუმრობით მეკითხებით ალბათ, ხო, კატასტროფული შედეგი, კატასტროფული შედეგი იყო, იმიტომ რომ პარლამენტები, იმიტომ არსებობს დედამიწის ზურგზე, რომ დაპირისპირებული მხარეები ერთმანეთს დაელაპარაკონ. რო ნახოთ ბრიტანეთის პარლამენტის კონფიგურაცია როგორ გამოიყურება. ისია განლაგებული სკამები შუა საუკუნეებიდან, რომ ერთმა მხარემ შპაგით ვერ მიწოდეს მეორე მხარეს. ისე დაძაბული ვითარების გამო შეიქმნა ბრიტანეთის პარლამენტი თავმჯდომარეზე. ანუ იქ იკრიბებიან ცხელთავიანი ადამიანები, რომლებიც ერთმანეთს ვერ იტანენ, მაგრამ ქუჩაში კი არ ხოცავენ ერთმანეთს, არამედ პარლამენტში არჩევენ საქმებს სიტყვიერად და არგუმენტებით და კანონებით ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენთან პარლამენტში არ შევდივართ, ეს ერთი. მე ჩამოდის, ანუ ქართველებს არ შეგვწოს უნარი თმეც ვლაპარაკოთ, ხო? ესე ჩვენ აფხაზებზე ლაპარაკი, ახარა ლაპარაკი და ოსებთან ლაპარაკზე. ქართველებს არ შეგვწოს უნარი თევსოფლიოს ვამცნეთ. ეს ჯანდაბას არ შეგვწოს უნარი, გასაგებია. ჩამოდის ადამიანი ერთხელ, ჩამოდის ადამიანი მეორეჯერ და არანაირი რეაგირება. მე წინას არ მიცოდი, ვამბობდი პალატაში ვამბობდი, რომ მე 100%-ით დაწუნებული ვიყავი, შედეგი არ იქნებოდა. როგორ არ იქნება? აბა, არ იქნებოდა. იმიტომ რომ ქართული ოცნება პრინციპულად დაწყება თავისას, რომ მიდის ადგილობრივ არჩევნებზე. ხოლო ოპოზიცია ნაციონალური მოძრაობის ხელმძღვანელობით კიდე პრინციპულად არო არ შევდივართ პარლამენტში, იმიტომ რომ გაკეთდა, ქვია, უნდა იყოს ვადამდელი არჩევნები და უნდა განთავისუფლდნენ რურუა და ქვია მელია, ხო? ანუ შეუძლებელია ამ ხალხს მოლაპარაკება არ უნდა ერთმანეთთან და ამ ხალხს არადარდებთ სახელმწიფო. ბატონო ბატა, თქვენ სწორედ თქვით, არის რაღაც საკითხები, რასაც თქვათ თავისთავად ართმობს ოპოზიცია, არის საკითხები, რასაც თქვათ პოზიცია ამბობს, რომ ბოლომდე თქვათ რჩება მის პოზიციაზე და ამ შემთხვევაში გადახედვას არც კი უყურებს, ხო, სერიოზულად. ეხლა გვაინტერესებს შემდეგი, თქვა, ის საკითხები, ხო, ის გეგმები, ის პუნქტები, რაც დანიელსონმა შემოიტანა ამ უკვე მეორე რაუნდში, შეიძლება ითქვას და რა შეიძლება რომ რეალურად განხორციელდეს. ასევე პოზიცია ამ შემთხვევაში თქვა ისიც ხელისუფლებამ, რომ ისინი საკუთარ პასუხისმგებლობაზე აიღებენ რიგი საკითხების მოგვარებას, რეფორმების გატარებას. რამდენად მიგაჩნია თქვენ უკვე, რომ რეალურად ქართული ოცნების მარცხნივებში ეს საკითხები, ამ საკითხების ნაწილი რეალურად განხორციელდეს და დადგეს რაღაც კონკრეტული შედეგი, რომელსაც მოკლედ საზოგადოება ყოველდღიური ფორმით ელოდება, თუმცა ახლა ამ ვითარებაში არ არის, მათ შორის პოლიტიკური კრიზისი, ეკონომიკური პრობლემები და რიგი სხვა მნიშვნელოვანი საკითხი. რა თქმა უნდა, ხელისუფლების ისიც რა, ხელისუფლება ყოველთვის ცდილობს თავისთავად გაუტოლოს ოპოზიციას. ეს არასწორია. ოპოზიცია თავის პრობლემები აქვს. თუ ოპოზიცია ჩაფლავდება და თუ ვერ შედგება, ეს ოპოზიციის პრობლემაა და ეს გამოჩნდება შემდეგ არჩევნებზე. ხალხი მათ მისცემს თუ არა ხმას, მაგრამ ხელისუფლების პრობლემები არ არის ხელისუფლების პრობლემები, არის სახელმწიფო პრობლემები. ანუ თუ ოპოზიცია უფლება აქვს და ჯობია რომ წასულიყო დათმობებზე, და არ გააკეთა და ცუდია და მე არ მომწონს ოპოზიციის ქცევები, მაგრამ მილიონჯერ უფრო არ მომწონს ხელისუფლების ქცევები. თუ ოპოზიციას უფლება აქვს და შეუძლია
ხელისუფლება ვალდებულია. ოპოზიციას ვალდებულება არ აქვს. ხელისუფლებას ვალდებულება აქვს. ხალხმა მიანიჭა მას ეს ვალდებულება. მის ლეგიტიმაციით ხუამბობენ რომ ჩვენ არ გვყალბები არჩევნებიო. კი ბატონო, ხუამბობენ რომ ლეგიტიმურები ვართო. კი ბატონო, მაშინ კეთილინებ და დაანებე ჭიდაობას თავი ოპოზიციასთან. ის ჩარიცხილა, თავი ჩარიცხეს. მორჩა, მიხედე ქვეყანას, მიხედე სიხარიბეს, მიხედე მეწყერები ჩამოდით აქ თბილისში. მიხედე ლარის კურს და უამრავ რაღაცებს. რა ჩამოეკიდე, მაგრამ არაფერი არ გასაკეთ, მან არ იცის რა გააკეთოს ამ ხელისუფლებამ. ამიტომ ამოფარებულია უგნურ უგვან ოპოზიციას და არაფერება არ უნდა ერთი კაცი კიდე შემოვიდეს თუ შეიძლება პარლამენტში და ამაზეა მთელი პრობლემა. ამიტომ თუ მათ რამის აკეთება უნდა, ბუდის მათ ხელშია და მოედანიც მათ ხელშია. ბიუჯეტსაც ამტკიცებენ, მას აქვია, თავრობასაც ამტკიცებენ, მელიასაც აპატიმრებენ, პრეზიდენტიც მათია და სასამართლოც მათია. არანაირი კრიზისი რეალურად არ არსებობს. კრიზისს ქმნიან ხელოვნურად როგორც ოპოზიცია, ისე ხელისუფლება. არ შემოდიან ჯანდაბამდის გზა ჰქონია ოპოზიციას. კეთილი ინებება და შეასრულონ შენი მოვალეობა ხელისუფლება. პრობლემა ამიტომ არის ხელისუფლებაში და არ ოპოზიციაში. და ამიტომ თავარი მომენტი ეხლა რას დაიწერა? კეთილ ნახოთ 200 წელიწადში რას გააკეთებენ. თან მათი ამ თავარი ამოცანაა დღეს ეხლა როგორმე მიბობღდნენ ადგილობრივ არჩევნებამდე. აკეთებენ გზებს, გვირაბებს, სკვერებს, ოპოზიცია დოკლაპიობა გარეთა და ადგილობრივ არჩევნებზე ოცნებობს. ბოდიში ვადამდე არჩევნებზე ოცნებობს და ხელისუფლება კიდევ კაფეოთ მის ადგილობრივ არჩევნებზე უნიკალური შანსი გაუშვა ეხლა ოპოზიციამ. მთელი ამერიკა ბატონო ბატა ბოლო დღების განმავლობაში ბოლო დღების განმავლობაში ასევე გააქტიურდა ერთგვარად ექსპრემიერი გიორგი გახარია. თქვენი აზრით პოლიტიკური კრიზისის გამოკვლევის პროცესში რა როლი, რა ფუნქცია შეიძლება მიენიჭოს კონკრეტულად გახარიას და რაც შეეხება საქართველოს სტრატეგიულ პარტნიორებს, რა ნაბიჯებს უნდა ველოდოთ კონკრეტულად მათგან, კლავ ჩაერთვებიან თუ არა მედიაციის თუ სხვა მხრივ კრიზისის გამოკვლევის პროცესებში? გახარია უკვე გააქტიურდა. ეს კარგია, ცუდია, მე არ მომწონს, იმიტომ რომ ის არის პოლიციული აზროვნების საადა. მან მეტად გაამყარა ოდესღაც მერაბიშვილის დროს აღორძინებული ბერიას უშიშროება და უსაფრთხოების სამსახურები და ბერიას უსაფრთხოება მართავდა მთელ ნაციონალურ მოძრაობას და შემდეგ გადმოიფორმა ეს კარგად უკვე ქართულმა ოცნებამ. გაიხსენეთ ივანიშვილის ბოლო წერილი, გამოსავსებული წერილი. ორჯერ პარტიის თავმჯდომარე იყო კაცი, პარტიის თავმჯდომარე. მიდის და ორჯერ უხდის მადლობას უსაფრთხოების სამსახურებს. რა შუაშია პარტიის თავმჯდომარეობა და უსაფრთხოების და უშიშროების სამსახურები? ანუ აშკარა ჩანდა რომ უთხრად შეახსენა გასულ წერილის კარგად მახსოვს რომ თქვენ მე ბევრი მეუბნებოდა რომ თქვენ უნდა გამეთავისუფლებინათ სამსახურიდანო, იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობა ჩვენ შეგინარჩუნეთო. დაამადლა. ანუ აღბებიჭებოთ თქვენის ეხლა როგორ მოგემსახურები ჩვენ. დაახლოებით ეს მომენტები იყო. აი ეს სამსახური გააძლიერა, კი არ შეასუსტა, გააძლიერა გახარიამ პოლიციაში რა კი იყო და ასე შემდეგ. ანუ ის პოლიციური აზროვნების ადამიანები და პოლიციურ სახელმწიფოს შექმნა უნდა. მიუხედავად ამისა მიმევესალმები, რათა გაიშალოს პოლიტიკური სპექტრი მის შემოსვლას. რაკნამა ნახე, შემოსული არ იყო ჯეკიდი არა გამოჩენილი, უკვე სამი პოლიტიკური აქტივობა განახორციელა. კახა ქემოკლიძე მისმა მარჯვენა ხელმა თქვა, განაცხადა რომ ის რა ქვია ამერიკას კარგავდა, ამერიკა შეგვიწყვეტს ბიუჯეტს, ანუ ესე ქვია დაფინანსებას, ანუ დაიკავა ოპოზიციის მხარე, რათა ოპოზიციის ხმები წამოიღოს ან არ წავიდეს ქართულ ოცნების ხმები ოპოზიციისკენ და მეზრუშულმა თქვა რომ შეიძლება მელიას არ დაპატიმრება. და გუში მივიდა თვითონ გახარია, გამსახურდია საფლავზე ყველა ყვავილები და რა როდი დაუდვია, როდი გახსოვთ თქვენ რომ გახარია ყვავილებს დებდეს გამსახურდია საფლავზე. არჩევნები მოდის, იმიტომ. და სამეგრელ ხმები ჭირდებათ. და რეგიონული არჩევნები მარტო ოპოზიცია ვერ ხდება არჩევნებია საქართველოს. ძალიან ყველა ხდება და ყველა არჩევნებისთვის ემზადება. ამიტომ ქართული ოცნება ეხლა ცდილობს როგორმე გადაინაწილოს, რომ არც ერთი ხმა არ გაიპაროს, არ გავარდეს ქართული ოცნებიდან. რა კი შეიძლება უკმაყოფილო იყოს იმით რომ გახარია გადადგა, ქვია მაიაც კიტეშვილი წავიდა, ეხლა გუშინ ფინანსთა მინისტრი წავიდა, სულ გაიძახენ არ ვიშლები და ყოველდღე შლებიან და შლებიან. მიუხედავად ამისა, იმდენად უგმანია ეს ოპოზიცია, რომ ესეთი აბსოლუტურად ქვია ფსევდო და არაფრის მქმნელი ქვია მოცნება მაძლიერია. და ესენი მიდიან არჩევნებისაკენ, ამიტომ გახარია რა თქმა უნდა გააძლიერებს იმას იმპოზიციას, რომ შიგნით, რასაც ამბობდა ივანიშვილი, შიგნით ქართულ ოცნებაში შეიქმნას ოპოზიციური კონტექსტი და სადღაც 5 წლის შემდეგ, 4-5 წლის შემდეგ საქართველოს თელ სპექტრში იყოს მხოლოდ ქართულ ოცნების ხალხი.